ოვანია კულტურის სფეროში საქართველოს ეროვნული მუზეუმი და კორნელი გაგალიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი 11 ივნისს გიწვევთ სიმონ ჯანაშიას მუზეუმის ახალ საგამოფენო სივრცეში შუა საუკუნეების საგანძურის გახსნაზე. გამოფენაზე წარმოდგენილია წინაქრისტიანული და შუა საუკუნეების ქართული ხელოვნების ნიმუშები. მუზეუმის საგანძურში დაცულ ხელოვნების ნიმუშებთან ერთად გამოფენილი იქნება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ხელნაწერებიც. ნებისმიერ ნახოს შეიძლება მოვიდეს და ისე ამოვნოს და ამაყი გახდეს იმ შედევრებით, რაც აქ არის წარმოდგენილი. ეს გახლავთ ეროვნული საგანძურის გაგრძელება, ეს არის მუდმივ მოქმედი საგამოფენო სივრცე, სადაც დღეს გამოფენილია ის ნიმუშები, რომელიც დაკავშირებულია ჩვენ ქრისტიანულ ხელოვნებას. ქართული საზოგადოება იქნება მომცრე, ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. ფაქტისა გაიხსნება ერთობლივი გამოფენა ეროვნული მუზეუმის და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის. წარმოდგენილია უნიკალური მასალა, როგორც ეროვნული მუზეუმიდან, ასევე ჩვენი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდან.